Premieris განცხადებით, კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით მოლოდინები არის საკმაოდ პოზიტიური. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, ბოლო დაზუსტებები მიმდინარეობს ახლადნობის დასაწყისში იქნება კომისიის რეკომენდაცია. ხელისუფლებამ სტატუსისთვის გააკეთა მაქსიმუმი, მიუხედავად ოპოზიციის საპოტაშისა, შიდა თუ გარე მტრების მოდომებისა, ჩვენ გავედით ბოლოში, აღნიშნა პრემიერმა. ჩვენ საკმაოდ დიდი პროგრესი გვაქვს. Moldinebi არის, უნდა ითქვას, საკმაოდ პოზიტიური. Mi arminda ახლა იმაზე მეტი თქვა რაც ამ ეტაპისთვის არის მიზანშეწონილი. Mi მექნება შეხვედრები ბრიუსელში, მივდივარ ბრიუსელში რამდენ ძალიან მალე და ჩვენ ახლა აქტიურად მუშაობთ კომისიასთან. Აქტიურ კომუნიკაციაში ვართ კომისიის შესაბამის სტრუქტურებთან. Ბოლო დაზუსტებები მიმდინარეობს აი ახლა და 8 ნოემბერს, ნოემბრის დასაწყისში ასე მინდა თქვა, ნოემბერში იქნება გადაწყვეტილება კომისიის რეკომენდაცია იქნება. Da, picrop rom, sacartolom, gaketa maximumi, ce nu mă credeți cu rimom, dar mi uhe da o tai araier timp de lubi sa destrucții sa da sabotaje sa obosis fridan. Da, scoași de tugarem trebuie să mă domi bisarom, es proces era imina, era ce perhebuli cu ce nu, și e zibat cu gavedit, boloș. Am boloș gaslas, ce nu e ludebit, imedienat, vinaidan, ideu mi ureb, ce nu e cuhana, ჩვენი ხელისუფლების დამსახურებით, ჩვენი ხალხის მობილიზებით და მათი ნების გამოხატულებით იმსახურებს განედეს სტატუსი. ბოსნიას აქვს სტატუსი, მოლდოვას, უკრაინას, მე ყველას მადლობა მინდა უთხრა და ვინც მიანიჭა სტატუსი და ამ ქვეყნებს მინდა წარმატებული უსურ, მაგრამ მე ჩემ ქვეყანაზე და ჩვენს ქვეყანაზე მაქვს მთავარი ასე ვთქვათ ფოკუსირება და მთავარი ყურადღება გამახვილებული. აი ამ დამსახურებაზე და ამ ყველაფერზე რაც ჩვენ გავაკეთეთ.